საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ლოტოს მოთამაშეებო, ჩვენი შეხვედრის დრო და ადგილი, რა თქმა უნდა, არის უცვლელი. დღეს არის სამშაბათი დღე, 9:30-საც უკვე კარგად გადაცდა, რაც რა თქმა უნდა იმას ნიშნავს, რომ მე და თქვენ ვიწყებთ ურთიერთობას, ხოლო ტელეკომპანია რუსთავი 2-ის პირდაპირ ეთერში სტარტს იღებს საქართველოს ეროვნული ლატარია ლოტო 642 და ისევე როგორც ყოველ სამშაბათს და პარასკევს, დღესაც, რა თქმა უნდა, ძალიან მალე მე და თქვენ ავახმაურებთ ჩვენს ფერად ლოტოტრონს, დავასახელებთ ასევე მომგებიანი ბურთების კომბინაციას, გადავამოწმებთ თქვენს ინტუიციას, ასევე უნდა გამოვცადოთ თქვენი იღბალიც და იმ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თუ თქვენი ინტუიცია გამართლდება და იღბალიც თქვენს მხარეს იქნება, რისიც ძალიან დიდი იმედიც მაქვს დღეს მე, ეს იმას ნიშნავს, რომ უნდა გათამაშდეს ჯეკპოტი და რადგან ჯეკპოტი ვახსენე, აქვე უნდა შეგახსენოთ ჩვენი საპრიზო კატეგორია, ჩვენი საპრიზო ფონდი, რომელიც ნამდვილად არაჩვეულებრივად გამოიყურება და მაშ ასე თქვენ იყურადღება ჩვენს წითელ ეკრანისკენ, სადაც ძალიან მკაფიოდ არის წარმოდგენილი თუ რა თანხებზე არის საუბარი და აქვე გეტყვით, რომ დღეს თქვენ შესაძლებლობა გაქვთ მოიგოთ 1,333,120 ლარი და არ მეგულება ადამიანი, ვისაც არ აქვს სურვილი, რომ ესეთი მსხვილი თანხა მოიპოვოს. მე ნელ-ნელა გადავინაცვლებ უკვე ჩვენს ჯადოსნურ ღილაკთან, იმიტომ რომ უნდა ავითვალო ტრადიციულად 3-დან 1-მდე და დავიწყოთ თამაში. 3, 2, 1 და ცეცხლი აინთო და თამაშიც დაიწყო. ნახოთ აბა დღეს რა ციფრების კომბინაციას შემოგვთავაზებს ჩვენი ფერადი ლოტოტრონი. დაველოდოთ შედეგებს და პირველი მომგებიანი ბურთიც უკვე ჩამოვარდა და ის გახლავთ ყვითელი ფერის 41 რიცხვი. ველოდებით უკვე მეორე მომგებიან ბურთს, რომელიც უკვე ადგილზეა და მოგორავს ჩვენკენ და ის გახლავთ 22. ნახოთ უკვე ვინ იქნება შემდეგი, მესამე მომგებიანი ბურთიც უკვე ჩამოვარდა და მესამე მომგებიანი ბურთი გახლავთ 15 რიცხვი. ველოდებით უკვე მეოთხე მომგებიან ბურთს, დიდი იმედი მაქვს, რომ თქვენს ოჯახებში უკვე ჟრიამულია და რაღაცნაირად ეს კომბინაცია თქვენთვის სასურველია. მეოთხე მომგებიანი ბურთი არის 24 და აქვე წამოგვეწია მეხუთე მომგებიანი ბურთიც, რომელიც გახლავთ 14. ველოდებით უკვე შემდეგს და ის გახლავთ 33. ველოდებით უკვე ბონუს რიცხვს, რომელიც ასევე უკვე გვაქვს და ის გახლავთ წითელი ფერის 10 რიცხვი. მოდი კიდევ ერთხელ გადავამეოროთ დღევანდელი ჩვენი რიცხვების კომბინაცია. დავიწყოთ თავიდან. პირველი ეს გახლავთ 41, შემდეგ 22, შემდეგ 15, 24, 14, 33 და ბონუს რიცხვი გახლავთ 10. დაველოდოთ უკვე შედეგებს, ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. მანამდე მე აუცილებლად უნდა გითხრათ, რომ საქართველოს ეროვნული ლატარიის კომპანია მოკლედ აგრძელებს თავისი ერთგული მომხმარებლების გულების გახარებას, იმიტომ რომ მოგებების, ესე იგი, ციკლი გრძელდება. სწორედ ახლა დღეს, დაახლოებით ერთი საათის წინ, ყოველდღიურ გათამაშებამ 5.35 ოქროს ბურთში გათამაშდა ჯეკპოტი და მოგებამ შეადგინა 108,484 ლარი. მე მინდა ვინატრო, რომ თქვენი წყალი, ესე იგი, ჩვენც გადმოგვესხეს, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ სულ ცოტა ხნის წინ ლოტო 6.42-ში გათამაშდა მეორე საპრიზო კატეგორია 170,000 ლარზე მეტი, მე მგონი უკვე დრო არის, რომ გავათამაშოთ ჯეკპოტიც და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს დღე ძალიან მალე დადგება და შესაძლებელია ეს დღე იყოს დღესაც. აი, დაგვეწია უკვე შედეგები, ვნახოთ როგორია, ესე იგი, იმედი მაქვს, რომ დამაიმედებელია შედეგები, თუმცა არც ისე, იმიტომ რომ გათამაშდა მეოთხე, მეხუთე და მეექვსე კატეგორია. ამიტომ მე უნდა მოგიწოდოთ და გითხრათ, რომ იაქტიუროთ, აუცილებლად შეიძინოთ ბილეთები. ყველაზე მარტივი გზა ბილეთის შესაძენად ეს გახლავთ მისი ონლაინ შევსება და შესყიდვა. ამისთვის კი უნდა ეწვიოთ საქართველოს ეროვნული ლატარიის ოფიციალურ საიტს და ასევე ლოტოს ჯიხურებს მთელი საქართველოს მასშტაბით. უკეთეს შედეგებს ველოდები უკვე პარასკევ დღეს და პარასკევ საღამოს მე და თქვენ აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის!.